აჭარის ტელევიზია ახალ სატელევიზიო ეთერს თბილისის ბიუროს გარეშე იწყებს სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ ბრძანება ბიუროს ხუთმა თანამშრომელმა გუშინ ელექტრონულად მიიღო. ტელევიზიის დირექტორის გადაწყვეტილება უკვე ყოფილ თანამშრომლებთან ერთად მოულოდნელი აღმოჩნდა მრჩეველთა საბჭოს წევრებისთვისაც. ბორდის თავმჯდომარემ კი ბიუროს გააუქმების შესახებ ინფორმაცია ჩვენგან მიიღო. რატომ ჩათვალა ტელევიზია რომ ბიურო დამატებითი ხარჯია და როგორ შეძლებს დედაქალაქში განვითარებული პროცესების გაშუქებას მაუწყებელი. თამილა ზოიძე მოგითხრობთ. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიამ თბილისის ბიურო გააუქმა. გათავისუფლების ბრძანება უკვე მიიღო ბიუროს ექვსივე თანამშრომელმა. ბაატა შამუგია სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებს, პირად საუბარში კი განმარტავს, რომ სამსახურიდან გაშვება მისთვის მოულოდნელი იყო. შამუგია ბრძანებაში მითითებულ გათავისუფლების მიზეზს ეჭქვეშ არ აყენებს, თუმცა სხვა ვერსიას არ გამორიცხავს. ორგანიზაციული ცვლილებების გამო, რომელმაც აუცილებელი გახადა სამუშაო ძალის შემცირება, 2014 წლის 1 ნოემბრიდან შრომითი ხელშეკრულებები შეუწყდათ თბილისის საკორესპონდენტო პუნქტის მუშაკებს. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის დირექტორი აცხადებს, რომ თბილისის ბიუროს გაუქმების გადაწყვეტილება ევროპის საზოგადოებრივ მაუწყებელთა კავშირთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო. სოსო სტურუა თვლის, რომ დედაქალაქში ბიუროს არსებობა და დამატებითი ხარჯის გაწევა აუცილებელი არ არის, რადგან აჭარის ტელევიზია საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის შემადგენელი ნაწილია. გადავდივართ თბილისიდან მასალების მოპოვების ახალ წესზე. ეს არის ის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი და ჩვენ გავცვლით შავ მასალას და სიუჟეტებსაც კი ეს შეთანხმება არსებობს ჩვენ შორის, ვართ ერთი კოლგის ქვეშ. თუ გაამართლებს, მანაც დავინახავთ 2-3 თვის შემდეგ, დავტოვებთ ამ წესს. თუ არ გაამართლა, შევცვლით. ბიუროს გაუქმების შესახებ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს წევრმა დღეს გაიგო. ნატა იმედაიშვილი დირექციის გადაწყვეტილებას არ ეთანხმება, თუმცა ამბობს, რომ მისი შეცვლის უფლება მრჩეველთა საბჭოს წევრებს არ გააჩნიათ. კონსულტაციები არ წარმართულა ამ საკითხთან დაკავშირებით, ვინაიდან მე ვფიქრობ დღემდე, რომ მრჩეველთა საბჭოს ფუნქციები არის ძალიან პატარა, ძალიან მცირე ფუნქცია აქვს მას და არ შეუძლია ჩაერიოს მენეჯმენტის გადაწყვეტილება, როგორც ჟურნალისტი არ ვეთანხმები, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას. გაუქმდება თუ არა საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის რეგიონალური ბიურო აჭარაში იმავე ლოგიკით. მაცნეს კითხვაზე საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი პასუხობს, რომ საკითხი განიხილებოდა, თუმცა ამ ეტაპზე ბიუროს გაუქმება დღის წესრიგში აღარ დგას. გიორგი ბარათაშვილი მომავალში ამ გადაწყვეტილებასაც არ გამორიცხავს. ჩვენ გარკვეულ სიუჟეტს აკეთებს აჭარაში, რომელიც მოსახლეობას აინტერესებს და ამ ეტაპზე შეიძლება აჭარაში კორესპონდენტი აფრიკა შეიძლება თბილისის ბიუროს დაფინანსებისთვის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ბიუჯეტიდან ყოველთვიურად 10,000 ლარი ხარჯებოდა.